საათი 30 წუთია საქართველოში თქვენ უყურებთ იმედის დღეს. გამარჯობა, მე ნიკოლოზ სულუკიძე გახლავართ. მე ვარ თამთაგაზაშვილი, ვნახოთ რა თემები გელოდებათ 16 მაისის იმედის დღეში. შრომის ბაზრის ახალი კვლევა, რეგიონებში სპეციალისტების ნაკლებობაა, ვაკანსიების უმრავლესობა კი პროფესიულ განათლებას საჭიროებს. რატომ არ ზრუნავენ დამსაქმებლები მძიმე სამუშაო პირობების გაუმჯობესებაზე? როგორ იმოსებოდნენ გასულ საუკუნეებში საქართველოში? კოსტიუმირებული მსვლელობა საქართველოს 20 ქალაქში და ჩოხაში გამოწყობილი ბაიკერები. მზადება ეროვნული სამოსის დღისთვის. გასეირნება გუგული მაღრაძესთან ერთად. დავიწუნეს, ასე ვთქვათ, თუ ვახედო და პარლამენტარი ვასიკო ოდიშვილის რუბრიკაში სტარტერი. ეს იყო ჩვენი გადაცემის მთავარი თემები იმედის დღეში ასევე ნახავთ. იმედის დღის ჟურნალისტი მარიკა ბაკურაძე კანის კინოფესტივალის კულუარული ამბებით. გემზე ცხოვრების ჟიური, თაყვანისმცემლობის 24 საათიანი ლოდინი და ვარსკვლავური ცხოვრების დეტალები. მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლე მერიის მხარდაჭერით პირველ მუსიკალურ ფესტივალს ატარებს. კონკურსის მონაწილეებმა საბავშვო თემატიკაზე შექმნილი ნაწარმოებები უნდა წარმოადგინონ. ასე დაიწყო სამბა ეკოფანგანის რუბრიკაში სტილი ქეთი ფარესაშვილი შემოგვიერთდება. სოციალური მომსახურების სააგენტომ ევროკავშირის დახმარებით საქართველოს შრომის ბაზრის ვაკანსიების მონიტორინგი ჩაატარა. მოდით ვნახოთ როგორი არის ტენდენციები. აღმოჩნდა, რომ ბოლო 6 თვის განმავლობაში თბილისში გამოცხადდა სულ 5664 ვაკანსია. აქედან ყველაზე დიდი მოთხოვნა იყო გამყიდველებსა და პროდუქციის დემონსტრატორებზე, არაკვალიფიციურ მუშებზე, მომხმარებელთან მომუშავე პერსონალზე, ვაჭრობის სფეროს არაკვალიფიციურ მუშებზე. აღმოჩნდა, რომ ბოლო პერიოდში ყველაზე მოთხოვნადი არის ვაკანსიები, რომელსაც ჭირდება პროფესიული განათლება და მისთვის არ არის საჭირო უმაღლესი განათლება. ამ ვაკანსიებს შორის ლიდერობს შემდუღებელი, მზარეული, მჭედელი, ზეინკალი, სამრეწველო საწარმოს ოპერატორი, მექანიკური მოწყობილობის ტექნიკოსი, ელექტრონული მოწყობილობის მექანიკოსი. პროცენტულად თუ მივადევნებთ თვალყურს კვალიფიციური კადრებზე პროცენტულად მოთხოვნა არ არის ისეთი მაღალი მათთან შედარებით, ვისაც სჭირდება მხოლოდ პროფესიული განათლება, თუმცა კვალიფიციურ კადრებს შორის ყველაზე მოთხოვნადი არის ექიმი და მენეჯერი. შედარებით დაბალი არის მოთხოვნა სამართლის სპეციალისტზე, ეკონომისტზე და ჰუმანიტარზე. და ამასთან აქვე უნდა აღინიშნოს, რომ კვლევის მიხედვით თბილისში ორგანიზაციები მომავალი 6 თვის განმავლობაში გამოაცხადებენ 2129 ვაკანსიას. ასეთი იყო საქართველოს შრომის ბაზრის ტენდენციები. დიდი მადლობა თამთა ესეთ საინტერესო სტატისტიკის გაცნობისათვის და ახლა ჩვენ სტუმრები უნდა წარვადგინოთ. ძალიან დიდი მადლობა რომ იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. ქალბატონი ანა დიაკონიძე, გახლავთ სოციალური მომსახურების სააგენტოს შრომის დასაქმების პროგრამების დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ქალბატონი მარიამი გახლავთ ბეზარაშვილი და ქალბატონი ანა გახლავთ შრომის ბაზრის ექსპერტი. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან სტუმრად და ახლა თამთან თქვა რომ 2129 ვაკანსია გამოცხადება. თუ ვიცით უკვე წინასწარ რა პროფესიის წარმომადგენლებისთვის იქნება ეს ვაკანსია? ძალიან დიდი მადლობა ამ საკითხით დაინტერესებისთვის და იმედი ყოველთვის გულშემატკივრობს აი ამ მიმართულებას და ამიტომ არაერთხელ ვარ თქვენთან სტუმრად. ინტერესიც დიდია და შესაბამისად ვაყობთ მაყურებლის ინტერესს. ეს არის ძირითადი პოლიტიკის ნაწილი, დასაქმების ხელშეწყობა. მინდა გითხრათ, არსებული ვაკანსიების შესახებ ინფორმაცია რომ მოგვეპოვებინა, ეს არის ჩვენი დეპარტამენტის აუცილებელი ნაწილი, რადგან მთავრობის დადგენილებით წელიწადში ერთხელ მაინც აუცილებლად უნდა ჩავატაროთ წინასწარი მოკვლევა თვისობრივი კვლევის საშუალებით. და ზუსტად ამიტომ თვისობრივი კვლევა რო გაგვეხორციელებინა ჯერ არც ისე დიდი ხნის ვარ, თუ მეოთხე წელია ვარსებობთ და პირველად სოციალური მომსახურების სააგენტოს აი ამ დეპარტამენტის არსებობის განმავლობაში განხორციელდა უშუალოდ ჩვენი თანამშრომლების ჩართულობით, მაგრამ ამას ვერ შევძლებდით, რომ არ ყოფილიყო ევროკავშირის ტექნიკური ჯგუფის დახმარება, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მათ. ჩვენგან 29 თანამშრომელი იყო ჩართული, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, მოვიკვლიეთ აი ეს ვაკანსიები და რომ არ იყოს
დისბალანსი შრომის ბაზარზე უახლოვეს მომავალში და მოთხოვნა მიწოდება შორის დავარეგულიროთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ეს არ იყო მარტო თბილისში კვლევა, ეს იყო რეგიონალური კვლევაც. ზუსტად ეს შეგვიწყობს ხელს იმაში, რომ ჩვენ მოკლევადიანი მომზადება-გადამზადების კურსები, რომლის პირველი ეტაპიც დავიწყეთ და მეორე სექტემბერში უნდა განვახორციელოთ, მიზანმიმართულად გადავამზადოთ მოქალაქეები, რადგან არ იყოს ეს გადამზადება და თაროზე შემოდებული განათლების დამადასტურებელი მოწმობა. ანუ დაამთავრონ სწავლა და დავასაქმოთ ღირსეულად. აი ეს კვლევა ზუსტად ამას ემსახურება. კი ბატონო, ვაკანსიების 58% შემთხვევაში დამსაქმებლები ითხოვენ ბაზისურ განათლებას, 25% შემთხვევაში პროფესიულ განათლებას, 9% შემთხვევაში უმაღლეს განათლებას, ხოლო 8% შემთხვევაში განათლებას მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ თქვენ რო გითხრათ, რა ტენდენციას აჩვენებს ეს ყველაფერი, ხომ არ ნიშნავს, რომ უმაღლეს განათლებაზე მოთხოვნა აღარც ისე დიდი არის, ყოველ შემთხვევაში ორი დიპლომი არ არის საჭირო. მარიამი, მე ანა, მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის, ევროკავშირის ტექნიკური დახმარების გუნდს წარმოვადგენ, რომელმაც სოციალურ მომსახურების სააგენტოს გაუწია, ასე ვთქვათ, ტექნიკური დახმარება ამ შემთხვევაში კვლევის ჩატარებაში. რაც ეხება განათლების მიხედვით მოთხოვნას, დიახ, ანუ ეს არა მარტო ეს კვლევა სხვათა შორის სხვა კვლევების, რომლებსაც სხვა უწყებები ატარებენ, მუდმივად აჩვენებს ასე ვთქვათ, ამ ტენდენციას, რომ მაინც და მაინც მოთხოვნა არ არის უმაღლეს განათლების მქონე ადამიანებზე, კადრებზე. რა თქმა უნდა, მოთხოვნა არის, მაგრამ თუ პროპორციულად შევადარებთ სხვა ჯგუფებს, მაშინ უფრო მეტად საუბარია საშუალო დაბალი საშუალო და ასე ვთქვათ, საშუალოში გულისხმობთ პროფესიულ კვალიფიკაციას. თუმცა უკაცრავად ჩვენ ცხოვრობთ ამ ქვეყანაში, ყველამ ვიცით რა ხდება ბაზარზე და დამსაქმებელი ბევრად უფრო მეც ითხოვს გადაჭარბებული მოთხოვნები, ვიდრე ჭირდება იმ ადამიანს იმ საქმიანობის ასასრულებლად. ეს საიდან გამომდინარეობს? დამსაქმებლის არაპროფესიონალიზმში თუ უნდა 9 ენის მცოდნე ყავდეს, მაგალითად კონსულტანტად. ეს თემა არის ხალხი კვლევის საგანი, იმიტომ რომ მუდმივად ყოველი კვლევის დროს ისმის ეს კითხვა. ყველა კვლევაში ყოველთვის ჩანს, რომ ერთი შეხედვითაც კი ვაკანსია, რაც თქვათ არის, იქნება ეს ხელით მფუთავის, თქვათ ჩვენ შემთხვევაში თუ მტვირთავის მოთხოვნა შეიძლება ფიქსირდებოდეს უმაღლეს განათლების. ნუ ამის თავებაზე ახლა ჩვენ კონკრეტულად კვლევაში ეს არ ვიკვლევია, რატომ და როგორ, მაგრამ არარეალური მოთხოვნები აქვს ძალიან ხშირად ყოველდღიურ რეჟიმში, იმიტომ რომ ჩვენ ბაზაზე, Worknet.gov.ზე 400-ზე მეტი მსხვილი კომპანიაა დარეგისტრირებული და ყოველდღიურ რეჟიმში შემოდის აქტიური ვაკანსიები და ზუსტად ძალიან ხშირად ვაწყდებით ზუსტად ამ მოთხოვნის რაღაც უზუსტობას, იმიტომ რომ არაფრით არ შეიძლება იმ ხელფასზე, იმ კვალიფიკაციის ადამიანის მოთხოვნა გქონდეთ, მაგრამ სანამ სხვა შეკითხვაზე გადავალთ, მე უბრალოდ მინდა ქალბატონი ანას და თქვენი დასმული კითხვა შევავსო. იმდენად ზედმიწევნით ზუსტად ხდება და აი წელსაც ერთობლივი კვლევის შედეგი გუშინ იყო ამის პრეზენტაცია და ყველა უცხებიდან ძალიან დადებითი გამოხმაურება მივიღეთ, ის რომ სწორი გზით მივდივართ, ამის დასტურია ის ადამიანების რაოდენობა, იმ ადამიანთა რიცხვი, რომელიც უკვე პირველ ეტაპზე ჩაერთნენ ჩვენ მომზადება-გადამზადებაში. ვინაიდან შარშან თუ მთლიანად 2130 კაცი იყო გადამზადებული, მარტო პირველ ეტაპზე 2444 ადამიანი. ესე იგი, გაიგო ხალხმა ამ სიკეთის შესახებ და ყოველდღიურად მეტი იღებს აი ამ განათლებას, რასაც პროფესიული სასწავლებლიდან მიიღებს თვითონ. ეს მიწოდება თქვენი მხრიდან, რა თქმა უნდა, გადამზადების აკმაყოფილებს თუ არა ბაზარზე მოთხოვნას, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ საუბრობდით, რომ ვაკანსიების 58% საჭიროებს არაკვალიფიკაციურ, ანუ არა უმაღლეს განათლებას, არამედ პროფესიულ განათლებას, გამოწვეულია შემდეგი მიზეზით, რომ ბოლო 10 წლის განმავლობაში ინდუსტრიები განვითარდა მშენებლობის, სასტუმროების მიმართულებით ალბათ უფრო მეტად და სწორედ ამან გამოიწვია ეს მოთხოვნა, აკმაყოფილებს თქვენი მხრიდან მიწოდება ამ გადამზადების იმ მოთხოვნას, რომელიც დღეს ბაზარზე არის. რა თქმა უნდა, აკმაყოფილებს, იმიტომ რომ არავინ ისე სერტიფიკატს არ იღებს, ბოლოს ხდება ტესტირება, ანუ ვერავინ ვერ აიღებს განათლების დამადასტურებელ მოწმობას, თუ არ ფლობს სათანადო უნარჩვევებს და კვალიფიკაციას და ზუსტად დასაქმებულთა რიცხვიც მეტყველებს ამაზე და წელს 51 მოთხოვნად პროფესიაში 44 სასწავლებელია უკვე ჩართული საქართველოს მასშტაბით. აი ეს მოქალაქეების რიცხვი ზუსტად იმიტომ იზრდება, რომ იციან შარშან როგორი წარმატებით დასაქმდნენ აი ამ პროგრამის ფარგლებში. მაგალითად, ერთ-ერთი განვითარებადი მიმართულება არის მშენებლობა. მე როდესაც ვახტესანებ ბოლო 10 წელი მშენებლობა ერთ-ერთი
თვალსაჩინო მაგალითი არის და ამ მიმართულებით მაგალითად არსებობს გადამზადების კურსები, იმიტომ რომ მასშტაბურ მშენებლობებზე ყოველთვის დიდი ნაწილი დასაქმებული ადამიანების ხშირად არის უცხო ქვეყნის მოქალაქეები, რომელთა ჩამოყვანა, ცხოვრება, ანაზღაურება ალბათ გაცილებით უფრო მეტი უჯდება კერძო დამსაქმებელს. ამ მიმართულებით როგორი მდგომარეობა გვაქვს? არსებობს რაიმე გადამზადების კურსი? ეცი რა, გადამზადების კურსის ახლა ეს პროფესიული განათლების პროვაიდერების თემა, რა თქმა უნდა, მშენებლობის მიმართულებით არსებობს შესაბამის სპეციალობებზე კურსები, თუმცა რაც ამ კვლევაში ჩანს, აი თქვენ ხშირად შეხვდებით თუ გაიცნობით კვლევას, ესეთი ჯგუფი არის არაკვალიფიციური მუშების, რომელიც ძირითადად გულისხმობს მშენებლობის სექტორში ფიზიკურად მომუშავე პირებს, რომლებიც სხვა შორის დომინირებს თითქმის ყველა რეგიონში და რაოდენობრივად თუ შევხედავთ, პირველ-მეორე ადგილზე არის. რაც იმას ნიშნავს, რომ მშენებლობის ეს ირიბად მიუთითებს იმას, რომ მშენებლობის სექტორი აქტიური და მნიშვნელოვანია თითქმის ყველა რეგიონში, თუმცა აქ საუბარია ფიზიკურად მშრომელებზე, არაკვალიფიციურ მუშებზე, რომლებსაც შეიძლება სპეციალური გადამზადება არ სჭირდებოდეთ. თქვენ რაც იგულისხმეთ, ეს ალბათ საუბარია ისეთ კადრებზე, რომელსაც უფრო მაღალკვალიფიციური, ანუ საშუალოდან მაღალი კვალიფიკაცია სჭირდება ამ კონკრეტულ სექტორში, რომელიც კვალიფიკაციაც არ არის ისეთი. საშუალოზე ზუსტად გადასარევად გადის ჩვენი მეორე პროგრამა მომზადება გადამზადების გარდა სტაჟირება, რომლის დროსაც სახელმწიფო ნებისმიერ დამსაქმებელს აწვდის კადრებს, ჩვენ უხდით სტიპენდიას 200 ლარის ოდენობით 3 თვის განმავლობაში, ადამიანი ხელოვნდება ამა თუ იმ მიმართულებით და 3-დან 1 ადამიანი აუცილებლად უნდა დაიტოვოს დამსაქმებელმა. ანუ ეს დასაქმების ხელშეწყობის სერვისი. დიდი პრობლემაა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რამდენი კორპუსი შენდება მშენებლობის ქალაქად გადავიქცეთ და სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში ხარისხი არის იმდენად დაბალი, რომ ვიღაცები ვერც ბედავენ იქ შესვლას, როდესაც ექსპერტიზას ჩაუტარებენ კორპუსებს. ამიტომ ეს პრობლემაა ნამდვილად ჩვენს ქვეყანაში და ამას გამოსწორება ჭირდება ალბათ. ეხლა შემდეგი შეკითხვა მინდა დაგისვათ. დამსაქმებლები ხშირ შემთხვევაში ვერ ავსებენ კადრებს, ხო? აქვთ მოთხოვნა ვაკანსიებზე, მაგრამ არ თანხმდებიან ადამიანები იმდენად დაბალია ხელფასი. მიუხედავად ამ პრობლემისა, ისინი მაინც არ ზრდიან ხელფასებს და არ აუმჯობესებენ სამუშაო პირობებს. აი ამ პრობლემას როგორ შეიძლება ეშველოს? ან რა არის მიზეზი, იმიტომ რომ კერძო დამსაქმებელს ხო უნდა აწყობდეს კვალიფიკაციური კადრის მიღება. ეცით რა არის, ანუ ჩვენ ნათლად გამოჩნდა ესეთი რამე, რომ აი ვაკანსიები, თქვა ეს იყო ჩვენი მიზანი, გაგვეგო ვაკანსიები, რომლებიც რთულად ივსება. და ამ ოღონდ სირთულეს აქვს სხვადასხვა მიზეზი. არის ერთი ჯგუფი მიზეზი არის ის, რომ კონკრეტული პროფესიის ადამიანები საერთოდ არ არსებობენ, ვერ პოულობენ დამსაქმებლები, ან არის ასეთი პროფესიის წარმომადგენლები, მაგრამ უწუნებენ მათ კვალიფიკაციას და სხვა შორის ესეთი პროფესიებია, რომელზეც მიმტანი ბარმენი, რომელიც შეიძლება უცებ თქვათ, რომ იცით რა, რატომ არის პრობლემური ამ ვაკანსიის შევსება, როცა ამდენი სურველია, ხო? ხელფასი თამაშობს როლს, თუმცა ამ პროფესიას კვალიფიკაცია ჭირდება, ეს არ არის უბრალოდ ყველა ადამიანს არ შეუძლია მიმტანი იყოს მომზადების გარეშე, ხო? და აი მესამე საკითხი, რაც თქვენ ბრძანეთ, ეს არის ცხადად გამოჩნდა რამდენიმე პროფესია, განსაკუთრებით ეს იყო მკერავების შემთხვევა აჭარაში და იმერეთში, სადაც ადამიანები, ანუ ვაკანსიები ვერ ივსებოდა, იმის გამო, რომ არ არსებობენ მკერავები, არამედ იმის გამო, რომ ისინი არ თანხმდებოდნენ, ძალიან დაბალია ანაზღაურება, სამუშაო პირობები რთულია, თუმცა მიუხედავად ამისა, ანუ წინ არსებული და მომდევნო პერიოდის ვაკანსიებში სწორედ მაინც მკერავი ფიგურირებს, იმიტომ რომ ეს დაკავშირებულია, ასე ვთქვათ, ჩვენ ახლა კვლევაში, რა თქმა უნდა, კომპანიების იდენტიფიცირებას არ ვახდენთ, მაგრამ ასე ვთქვათ, ცნობილია ისედაც, რომ ამ აჭარაში და იმერეთში არსებობს, ასე ვთქვათ, სამკერვალო ფაბრიკები, რომლებიც ხოლმე კომპანიებს ემსახურება. მოდით უფრო თვალნათელი რო გახდეს ჩვენი მაყურებლისთვის, თუ რაზე ვსაუბრობდა ხელფასების სტატისტიკა, აი თქვენი კვლევიდან ამოღებულია და ყველაზე დაბალი ხელფასი თვიური ანაზღაურება 50 ლარი ფიქსირდება, როგორც საკვებ მიმართულებაში, ასევე სამედიცინო მიმართულებით, საშუალო თუ გულისხმობ ჩვენ და საშუალო ხელფასებში, ორგანიზაციაში მინიმალურ ხელფასად 326 ლარს მიუთითებენ, ყველაზე მაღალი მინიმალური ხელფასი მშენებლობაშია და 700 ლარს შეადგენს, მაქსიმალური ხელფასი თბილისში გამოკითხულ ორგანიზაციებში საშუალოდ 7047 ლარი ყოფილა, აქედან ყველაზე დაბალი ზღვარი მაქსიმალური ხელფასისა არის 1333 ლარი. უნდა აღინიშნოს, რომ ყველაზე ესეთი სუყე ხელფასი, რომელმაც
ჩვენ მოგხვიბლა, გადაცემის მომზადა ეს არის 12029 ლარი, ისეთ სამედიცინო მიმართულებით. ანუ სტატისტიკა გვაჩვენებს, რომ ყველაზე დაბალიც და ყველაზე მაღალიც საშუალოდ სამედიცინო სფეროში. ანუ ეს არის უკვე გააჩნია კვალიფიკაციას, გააჩნია რა დონეზე მუშაობს ადამიანი დღის განრიგს, თუმცა ეს მაინც არ არის ის, რომ ბევრს აკმაყოფილებდეს და ამავდროულად მე მინდა ვთქვა, არა მარტო დამსაქმებლების ბრალია ხშირად, ეს აუთვისებელი ვაკანსიები, აუცილებლად ამაში მოქალაქეები, ჩვეულებრივი სამუშაოს მაძიებლები, ვითომ მაძიებლები სწოდავენ, იმიტომ რომ ჩვენი სერვისი ერთ-ერთი არის დასაქმების ფორუმების ორგანიზება. აი ახლა მაგალითად გასულ კვირას ჰქონდა 2000-მდე აქტიური ვაკანსია ფორუმი რო ჩავატარეთ და არ გამოცხადებულა 400 ადამიანზე მეტი, თუმცა მიუვიდათ SMS შეტყობინებები, პოზიციების ჩამოთვლა. ანუ საქმის კურსში იყვნენ ისინი, რომ ყველა, ვინც WorkNet Go-ზე დარეგისტრირებული, ყოველდღიურ რეჟიმში მისდით იმ აქტივობების შესახებ ინფორმაცია, რასაც ჩვენი დეპარტამენტი ახორციელებს. აბა, პრობლემა სამუშაო სკეპტიციზმსაც ხო თავისი საფუძველი ექნება ალბათ. იცით, ძალიან ბევრია ისეთი, რომ ურჩევნია მიიღოს შემწეობა და არ უღირს ის 500 ლარიანი ხილფასი. ჩვენთან შემწეობა ხო არ არის ისეთი რაოდენობის, როგორც ევროპაში, რომ უღირთ ადამიანებს უმუშევრობის სტატუსი აქვს. სტაბილურია, იქ არის ბავშვების გადასახადი, იქ არის გზის ფული, იქ არის კომუნალურები და საერთო ჯამში მაინც რაღაცა ერთობლიობაში იღებს თითო ადამიანზე ოჯახი და იქ გარანტირებულად 6 თვე იქნება თუ 1 წელი, მაინც ურჩევნიათ იყოს სტაბილური და თუმცა იმდენად ზღვარს მიღმა არის ეს, მოდით ამაზე აღარ ვისაუბროთ, სოციალურად დაუცველი სტატუსი, რომ ვისაუბროთ იმ ფენაზე, რომელსაც ეს სტატუსი არ აქვს, თუმცა ეძებს სამსახურს, ხშირად პრობლემა გვაქვს მოტივაციასთან. ეს კი. მოტივაცია ხელფასი არის და მოტივაცია არის ძალიან ცნობილი ფრაზა, რომელიც საქართველოში ხშირად გვესმის, თუ არ გინდა წადე. დამსაქმებლების მხრიდან. იცით რა, ერთი უბრალოდ აზუსტება და არ მინდა რომ მაყურებელი შევიყვანოთ შეცდომაში, როცა ჩვენ ხელფასების სტატისტიკა გავაცანით. ეს კვლევა ცხადია ფარავს გარკვეულ სეგმენტს დამსაქმებლების. ჩვენ მიზანმიმართული აქცენტი გვქონდა მსხვილ დამსაქმებლებზე, ამიტომ ასე ვთქვათ, ეს არ არის რეპრეზენტატული მთელი, ანუ ჩვენ ვერ ვიტყვით რომ აი ასე ხდება თბილისში. ეს გვიჩვენებს ძალიან დიდ და კარგ 229 ლარი რო არ ექნება ყველას ხელფასი. ხო, არა უბრალოდ როცა ესე მომოთ მინდა რომ მაინც ნათელი იყოს, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილს გვიჩვენებს. დამსაქმებელი გამოკითხული, ანუ ბევრად მეტია რეალურად საქართველოში და ეს არის სავარაუდო მონაცემი, უბრალოდ მეც ვერ ითვალისწინებდა ამ ეტაპზე. მიუხედავად ამისა, იმეორებს ყველა იმ კვლევის ტენდენციას, რომლებიც აბსოლუტურად ზუსტად ეკონომიკის სამინისტრომაც ძალიან დადებითად შეგვიფასა, იდენტურია იმ დიდ კვლევასთან შედარებით. ჩვენ არაერთხელ შეგვითავაზებია მაყურებლისთვის და პროფესიულ განათლებაზე რომ მოთხოვნა იზრდება, ეს ფაქტი არის. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, წარმატება თქვენ და თითოეულ ადამიანს, რომელიც ამ მონაცემებით ეძებს სამუშაო ადგილს. და ერთი თხოვნა მაქვს მომხარებელებთან, მე ყოველდღიურ შეხება მაქვს სტუდენტებთან და ისინი ყოველთვის ამბობენ, რომ არ არის სტუდენტების დროის გრაფიკი გათვალისწინებული, სტუდენტური სამუშაოები მთელ მსოფლიოში, განსაკუთრებით ევროპაში, ძალიან აპრობირებულია, იაფი მუშახედითაც კი მოიხსენებიან ხანდახან მათაც, ამიტომ იქნება ეს პრობლემა მოვაგვაროთ, რომ სტუდენტებს კონდეთ შესაძლებლობა თუნდაც საკუთარი სწავლის ფულის გამომუშავების. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა. დღეს 4 შაბათია, 4 შაბათს რა საკვირველია წარმოუდგენელია ეკოფანგანის გარეშე, ამიტომ რეკლამის შემდეგ ეკო შემოანათებს ჩვენ სტუდიაში. როგორ იმოსებოდნენ გასულ საუკუნეებში საქართველოში? კოსტიუმირებული მსვლელობა საქართველოს 20 ქალაქში და ჩოხაში გამოწყობილი ბაიკერები. მზადება ეროვნული სამოსის დღისთვის.
მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, მივესალმებით ჩემს კოლეგებს სტუდიაში. ესეთი საინტერესო და არა ორიგინალური, უბრალოდ ძალიან ორიგინალური და არა ორდინალური აღელვებული არის ეცი სწრაფით მოვდიოდით. შემოსვლა მქონდა დღევანდელ ეთერში. მე ახლა ვიმყოფები ბაიკერებთან ერთად, რომლებიც დღეს ჩოხებით არიან შემოსილები, როგორც ხედავთ, არაჩვეულებრივად გამოიყურებიან და მე მგონი ძალიან უხდება ეს რაღაცა ძველის და ახალის სინთეზი ერთმანეთს. მინდა გავესაუბრო რამოდენიმე მათგანს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, რაღაც უჩვეულო ამპლუაა და მოგწევიათ როდესმე ჩოხით მოტოციკლეტის მართვა. არა, დღეს პირველად ხდება ეს, რომ ჩვენ ჩოხებით ვართ მოტოციკლეტებზე. ეს ჩოხათან გვაძლევს საშუალებას ქართულ ენერგეტიკას გვაძლევს, ქართულ სიხარულს, ქართულ სიყვარულს გვაძლევს და თან გვიდა ჩვენი ქართული ემოციაც ბაიკერებთან ერთად გამოვხატოთ, აი როგორც კი შეგვიძლია. აქამდე თუ გწმიათ ზოგადად ჩოხა? არა, არ გწმია აქამდე და მხოლოდ მოტოციკლეტზე არა, ისე ცხოვრებაში. არა, პირველად ვაცვია ჩოხა ბავშვობის მერე. და ანუ ტრადიციად შემოვიტანთ ამას ალბათ ჩვენ ბაიკერ გუნდში, ესე ვთქვათ. მე მგონი ძალიან საინტერესო ტრადიცია და მინდა უთხრა მაყურებელს, რომ 18 მაისი არის სამოსის ეროვნული დღე. სწორედ ამ დღესთან დაკავშირებით გადაწყდა ასე, რომ ბაიკერები მთელი დღის განმავლობაში შემოსილები ჩოხებით გაალამაზებენ ჩვენს ქალაქს და ალბათ ეს არის ერთ-ერთი ძალიან საინტერესო აქტივობა. თქვენც გაგესაუბრებით მოკლედ ორი სიტყვით, რას თვლით, აი როგორ ფიქრობთ, საინტერესო იქნება თუ არა ეს ხალხისთვის, ვინც დაინახავს ბაიკერებს ჩოხებით? საკმაოდ საინტერესო, ალბათ იდეალური იქნება, მე მგონი ყველას მოეწონება, განსაკუთრებით ქართველებს. საქართველოში ზოგადად ტენდენცია არის რაღაც კრიტიკის. შეიძლება თქვან, რომ აი რა უნდა ჩვენს ჩოხას მოტოციკლეტზე, მაგრამ თქვენ როგორ აღიქვამთ ამას და რა პასუხი გექნებათ ამასთან დაკავშირებით? მე მგონი ცადონ თვითონ ჯობია და მოეწონებათ, იმიტომ რომ განვითარება ალბათ ერთ-ერთია მთავარია ყველასთვის. ხო, ეს ალბათ ის მესიჯიც არის, რომ ჩვენ კი ვართ ბაიკერები, ჩვენ მოგწონს თანამედროვეობა, თუმცა არ ვემიჯნებით ჩვენს წარსულს და პირიქით ეს ძალიან საინტერესო არის. არ გცხელათ ფაფახებში? ცოტა კი. ეხლა დაგვცხათ წეში. ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. კარგი და საინტერესო არის ყოველთვის ქართულ ტრადიციაზე აგებული. აი, ყველაფერი კარგი და საინტერესო არის ყოველთვის ქართულ ტრადიციაზე აგებულიო. ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. ეხლა მე გადავინაცვლებ სტუდიაში და სტუდიაში უკვე ვიცი, რომ გველოდება ამ ყველაფრის ორგანიზატორი და მას მასპინძლობენ ნიკოლოზი და თამთამეც. შემოგიერთდებით ეხლავე. მადლობა წარმატებებს. ეკო შემოგვიერთდი მოწყენილობა აუშენოთ, ბაჩანა ჭანტურაია შემოგვიერთდა, ჭანტურია შემოგვიერთდა ეროვნული სამოსის დღის ერთ-ერთი ფუძემდებელი, რომელიც 18 მაისს აღინიშნება და გული გამინათდა ჩვენს ულამაზეს ეზოში, ესე რომ შემოფრინდნენ ეროვნულ სამოსში გამოწყობილი. მოგესალმებით. არაჩვეულებრივი სანახავი იყო მართლა მოტოციკლეტი და ის რა ქვია, ჩოხა ერთმანეთს საოცრად მოუხდა. გარდა იმისა, რომ ბაიკერები მოივლია მთელ ქალაქს, მე ვიცი რომ კონკრეტული ერთი ლოკაციაც არის, სადაც ყველაფრის დათვალიერება იქნება ერთ სივრცეში შესაძლებელი. სად იქნება ეს ყველაფერი თავმოყრილი? ეს იქნება ახალი ტიფლისი, საფეხმავლო ქუჩა, რაც გააკეთეს ახალყლეხანოზე, აღმაშენებელზე. იქნება ლოკაცია, იქნება გამოფენები, სხვა რეწვის იქნება უამრავი გამოფენა ეროვნული სამოსის და აქვე მინდა მადლობა გადაუხადო ქალაქ თბილისის მერიას, მათ გამოგვიყვეს ეს ლოკაცია, გამოგვიყვეს სცენა და მისი აპარატურა, რათა გავმართოთ ღონისძიება, სადაც მიიღებენ მონაწილეობას სოფლიშვილების ახალი თაობა, ჯგუფი ეგარი, ჩვენებურები, შავფაროსნები, ანუ ღონისძიება მაქსიმალურად იქნება დატვირთული. ასევე ქორეოგრაფიული ბავშვთა ქორეოგრაფიული ანსამბლები მიიღებენ მონაწილეობას და იქნება მსვლელობა კოსტუმირებული, შეიძლება დავარქვათ ასევე კარნავალი და თბილისი და არა მარტო თბილისი იქნება მუზეუმი. თამთა, ესეთი ტრადიცია იყო საქართველოში ძველად, რომ ერთი ჩოხა ყველას უნდა ქონოდა სანამუსო ტანსაცმელი ეცა, იმიტომ რომ სტუმრად თუ მიდიოდა და ან გარდაცვალების დროს ის უნდა ჩაეცვათ და გამოწყობილიყო. მე მგონი, ამ ტრადიციის დანერგვით ჩვენ პოპულარიზაციას უწევთ იმას, რომ ყველას ერთი სანამუსო ეროვნული სამოსი უნდა ქონდეს, რომ რაღაც უნდა. თუ არა და ვიცოდეთ მაინც წარსულში როგორ იმოსებოდნენ ჩვენს ქვეყანაში. ამის მიზანი რა არის დღევანდელი არა 18 მაისის არა მარტო თბილისში 20 სხვადასხვა ქალაქში გაიმართება საქართველოში ეს არის ხალხის მიერ ორგანიზებული დღე
შეიძლება ითქვას, რომ აი მე და ჩემი მეგობრები რაღაცა საფუძველი ჩაუყარეთ ამ დღეს, მაგრამ ხალხმა ეს ისე აიტაცა, რომ თვითონ ააკეთებენ, თვითონ გამოდიან, დიახ, აი იცით რა არის, არ გვინდა დაემსგავსოს რაღაცა აი თბილისობას, ან სხვა რამე ღონისძიებას, რომ იყოს კონკრეტულად კონცერტი და ამის გამო მივიდეთ და უყუროთ. არა, ეს უნდა მიიღოთ თქვენ დღის წესრიგში, აი 18 მაისს გაიღვიძეთ და თქვენ მიდიხართ სამსახურში ეროვნული სამოსით. ნებისმიერ ამას მიაღწევთ, ეს არის თქვენი მიზანი. დიახ, რა თქმა უნდა. მე როგორც ვიცი, სხვა ქვეყნებშიც ხშირად ტარდება მსგავს ღონისძიებები, ალბათ იქიდან მოგივიდათ ამის იდეა. მაგალითად იტალიაში ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ამ ყველაფრის ამსახველი ფოტომასალა ჩანს კიდეც. და ხალხი მონაწილეობს, ყველა ცდილობს რომ გესალმებით, აი მესამე ხმაც მოვედი. მოვიდა. პირველი ხმა მოვიდა. მოკლედ, სხვა ქვეყნების მაგალითიც ვნახეთ, რიგითი მოქალაქეები იმოსებიან ეროვნულ ტანისამოსში და გადიან ქუჩებში და ზეიმობენ. მიზანი სწორედ თქვენი ეს არის, რომ მთელი ქვეყანა მოკლედ შევიმოსოთ ეროვნულ სამოსში. მე დარწმუნებული ვარ, თამთა ეკო ერთ დღეს აუცილებლად მიუძღვნის ეროვნული სამოსის ისტორიას და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ყველა ნიუანსს აქვს მნიშვნელობა. მე როგორც ვიცი, მამაკაცის სამოსში ჩოხა უნდა ყოფილიყო ან შავი, ან მუქი შინდისფერი, ან ნაცრისფერი, ყველას თავისი დატვირთვა ჰქონდა. უფრო გრძელი ჩოხა, ეს იმერული ჩოხა იყო, უფრო ზემოთ აღმოსავლური, აი სად იკეცავდნენ, რამხელა სამკუთხედი კეთდებოდა და სხვათა შორის, როდესაც მაშინ ჯერ კიდე დღის შოუ იყო, ქონდა ზუსტად ამაზე, თუ გახსოვთ, ჩვენ ყველა წამყვანები ვიყავით არაჩვეულებრივ ჩოხებში, კაბებში, ასე თქვა, შემოსილები და ძალიან ბევრი რამ გავიგეთ მაშინ აი ამ ეროვნულ სამოსზე. მე რამდენად ატარებთ აქვე რომ მესამე წელია, რაც ჩვენი ძალებით ვატარებთ, ჩვენი მეგობრების დახმარებით ვატარებთ ამ დღეს. არა ჩვენ მთელი ერის. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებები, მე მგონი მზეიმობს 18-ში მთელი დღეს განმავლობაში. და ძალიან საინტერესო აქტივობებით არის დატვირთული 18 მაისი, როგორც მე მივხვდი, სამწუხაროდ გზაში რომ ამოვდიოდი ბევრი რამე ვერ გავიგე, მაგრამ თამთა და ნიკოლზე აუცილებლად მომიყვებიან, რას აპირებთ, წარმატებებს გისურვებთ და მე მგონი ბევრი ასეთი საინტერესო დღე უნდა იყოს საქართველოში იმისათვის, რომ არ დაგვავიწყდეს რანი ვართ და საიდან მოვდივართ. ყოჩაღ და მე როგორც ვიცი შენ სხვა სიახლეებიც გაქვს მომზადებული. მოდას გვერდი როგორ ავუართ? ვერ ავუვლით დავემშვიდობები ბატონ ბაჩანას კიდევ ერთხელ წარმატებები და მინდა მე ახლა დავუბრუნდე კვლავ ჩემს რუბრიკას. კანის ფესტივალზე ვსაუბრობდი წინა 4 შაბათს გახსოვთ. კანის ფესტივალზე ერთი კვირის განმავლობაში სულ რაღაც ხდება, სულ დატვირთულია იქაურობა. მე აღარ ვისაუბრებ დღეს წითელ ხალიჩაზე, იმიტომ რომ წითელი ხალიჩა ერთი კვირის განმავლობაში ალბათ დღეში არ ვიცი 5-6 იმართება, ამიტომ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან მოვლენაზე, რომელიც კანის ფესტივალის მსვლელობისას ჩატარდა, იმაზე ვისაუბრებ, ეს არის ნაომი კემბელის მიერ გაკეთებული მოდის საქველმოქმედო საღამო. ნაომი კემბელის დაარსებულია ეს საღამო 2005 წლიდან ყოველ წელს კანის ფესტივალში იმართება ეგრეთ წოდებული Fashion for Relief და ყოველ წელს არის სხვადასხვა თემატიკით. როგორც გითხარით, საქველმოქმედო არის ეს საღამო და წელს არის თანასწორობასთან ბრძოლა არის ასეთი თემა. ყოველ წელს სხვადასხვა ვარსკვლავები გამოდიან, სხვადასხვა სფეროს ვარსკვლავები გამოდიან ამ ჩვენებაზე, ნაომის მეგობრები და წელს მას მხარი დაუმშვენეს, ასე ვთქვათ, ტოპ მოდელებმა ჯიჯი ჰადიდმა, კარლა ბრუნიმ, ნატალია ვაძანოვამ. ნაომი კემბელმა აღნიშნა, რომ მან 2 წლის წინ თავად ბეონსეს თხოვა ჩვენებაზე გამოსვლა, ბეონსეს ძალიან მოერიდა და ნერვიულობდაო და როდესაც კითხა ნაომმა მას, რომ როგორ ასეულობით 100 ადამიანის წინაშე გამოდიხარ, ატარებ კონცერტს, ცოცხლად მღერით ცეკვავ, ბეონსეს პასუხი იყო, რომ ეს სულ სხვა რამ არისო და ნაომმაც ასე თქვა, რომ მე მას გავუგეო. წელს კი, როდესაც ჩატარდა პრესკონფერენცია, ამ საღამოს იმ პრესკონფერენცია, ნაომი კემბელი მივიდა ჟურნალისტებთან 1 საათის დაგვიანებით, რაც არავის არ გაჰკვირვებია და მან თქვა, რომ მსოფლიო თანასწორობასთან ბრძოლაში, როდესაც 2 ნაბიჯს წინ დგამს, 1 ნაბიჯს უკან დგამსო. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი კითხვა იყო აი ამ თემასთან დაკავშირებით, ჟურნალისტებმა მაინც მოახერხეს და მაინც დაუსვეს მას ისეთი კითხვები, რაც მის გარეგნობას ეხება, რადგან 47 წლის ვარსკვლავს არც ერთი ნაოჭი არ ჰქონდა და საოცრად უბზინავდა თმაოდა. როდესაც ხრიკების შესახებ კითხეს, ნაომი კემბელი
მფლობელმა გამოაცხადა, რომ არც მეტი, არც ნაკლები სახეს იწმიდავს საჭმელის სოდით და შემდგომ იკეთებს უკვე ყავის ნიღბებს. სხვათა შორის ბევრ შოკოლადს ვჭამო და ვცდილობ, რომ ბევრი წყალი დავლიო, მაგრამ არ გამომდის, ძალიან ხშირად მავიწყდებაო. რა ბედნიერი ქალია ნაომი ქემი. რა ბედნიერი ქალია ნაომი ქემი. ზოგი როგორ წვალობს და ზოგი საერთოდაც არა, მაგრამ სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი. და ასევე ჟურნალისტები აღნიშნავენ, რომ ნაომის თავის როგორც თვითონ არის ისეთივე უცნაური და არაპროგნოზირებადი მეგობრები ყავს, რადგან ამ საქველმოქმედო შოუს დაწყებამდე ხან ერთი რეკავდა, ხან მეორე, რომ იცი რა, ჩემი ფილმის პრეზენტაცია უფრო ადრე დამთავრდა, თუ გინდა მოვალ და გამოვალ ჩვენებაზეო. მოკლედ დიდ მხიარულებაში გაატარეს მე მგონი ეს დღე. და კიდევ ერთი პატარა ჩემი დაკვირვება იყო, მე ესე მეგონა სხვათა შორის, რაღაცა დავიჭირე საერთო აი ამ ორი თაობის ტოპ მოდელს შორის და მე როცა უკვე ინტერნეტში დავიწყე ძიება აღმოჩნდა, რომ მათ ძალიან ამსგავსებენ. ესენი არიან კარლა ბრუნი, ტოპ მოდელი და ყოფილი ექს პირველი ლედი საფრანგეთისა და ასევე ტოპ მოდელი ბელა ჰადიდი. არის ხო არის მსგავსება. ორივეს აქვს ძალიან ასი თხელი ნაკვთები, ერთნაირი თქვათ სახის მოყვანილობა, ფერებში ძალიან გვანან ისინი ერთმანეთს და რინო პლასტიკაც ორივეს გაკეთებული აქვს, თან ისე რომ ცოტათი ემჩნევა. ცხვირის ოპერაცია. აი ესეთი ამბები მქონდა მე კანის ფესტივალიდან, თუმცა ვინ ვარ მე მაშინ, როდესაც არსებობს მარიკა ბაკურაძე, რომელიც რამდენიმე დღის განმავლობაში იმყოფებოდა კანში და იქიდან მუდმივად გვაწვდიდა სიახლეებს, ქონდა ჩართვები ჩვენთან, პირდაპირი ჩართვები, წვალობდა მარტო. როგორც იქნა ცოცხლად ჩამოგვიერთდა. როგორც იქნა ჩამოვიდა და მოგვიყვება იმ ყველაფერზე, თუ რა ხდება კანში, მართლა ეს ერთი საოცრება იქ თუ ჩვენ ვიგონებთ თუ გარედან უფრო საოცარი ჩანს სხვათა შორის. აი თუნდაც წითელი ხალიჩა, რომელიც ახსენეთ, დღეში ტარდება 3 ჯერ. იმდენ პრობლემას ქმნის წითელი ხალიჩა, თუნდაც მოსახლეებისთვის, რომ საერთოდ კანის კინოფესტივალის პერიოდს ვერ იტანს იქაური მოსახლეობა. გზა უნდა დაიკეტოს, იმიტომ რომ იქ ლიმუზინების რიგი მოდის, იქ ფანებს ცალკე რიგი აქვს. იმდენ პრობლემას ქმნის მართლა. მარიკა მოგეთ როგორც დიდი თორნიკა კვერენჩხილაძე იტყო და კანის ფესტივალის დროს კანში აღარ ეტევა. კანში აღარ ეტევა და მოსახლეები გადიან, არდადეგებს იწყობენ და ეს 10 დღე ტოვებენ ხოლმე ქალაქს. იმიტომ რომ რამდენი წელია, რომელიც წინან ტარდება? 71 იყო წელი. 71 და წარმოგიდგენთ 71 წელი, ესე იგი რომ იკეტება გზები ყოველთვის, ერთი და იგივე ადამიანები ჩამოდიან, არა, ზოგი არის, ზოგი არ არის. და არის ხალხი, რომელიც ამდენი წელია ყოველთვის ესწრება, მაგრამ საინტერესო რა არის, იცით რომ ეს ფესტივალი მარტო ის სივრცე არ არის, რომ სადაც სპეციფიკური ფესტივალი ტარდება, ეს არის მთელი ქალაქი. ჩვენ ახლა შეგვიძლია კადრები ვნახოთ, თუ როგორ არის, აი ეს ხალხი ახლა მაგალითად ვისაც ხედავს, არის მთელ ქალაქზე გაშლილი. ჩვენ ახლა კადრში ვხედავთ ამ გემებს და გემებს აქვს ცალკე დატვირთვა. ჟიურის წევრები ძირითადად ცხოვრობენ გემზე, იმიტომ რომ იყვნენ ხელშეუხებელნი, არავინ არ ჩაერიოს მათთან, არანაირ ზეწოლას წარმოვიდგენია როგორი კომფორტული გემები იქნება. გემზე მე საღამობით როგორი ფართები იმართება, ალბათ ყველას ადგენენ გექნებათ და ფანებს რაც შეეხებათ, ისინი ძირითადად არიან მობილიზებული სასტუმროების პირდაპირ, იმიტომ რომ ეს ხალხი ცხოვრობს ძირითადად სასტუმროზე. კრუაზეტი ქვია ესეთ თავარ ბულვარს, რომელიც ფესტივალიდან იწყება და მთელ ქალაქს მიყვება და აი კრუაზეტზე მონაცვლეობით არის ძალიან მაღალი დონის და ფეშენებელური სასტუმროები და აი ამ შესასვლელებთან არის ხალხი საათობით დაბანაკებული. ღამეებს ათენებენ, რომ იქნებ სასტუმროს კიბიდან მანქანამდე მიმავალ ვარსკვლავს. ეს ფანები მარტო თუ ალბათ პაპარაცებიც, ხო? ფანებთან ერთად პაპარაცები, იმიტომ რომ იმ ხალხს ჩვენთან შემოსვლა არ შეუძლია. ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ აკრედიტაციით შიგნით შეცვლა და კანის ფესტივალი საკმაოდ დახურული ფესტივალია. მხოლოდ ჟურნალისტებისთვის და კინოკრიტიკოსებისთვის არის და დანარჩენი ხალხი ახლა თქვენ ხედავთ, აი მარიონ კოჭერც როგორ არიან ჩასაფრებული გარეთ. თუ სანდმე მხოლოდ სასტუმროსთან მასთან სასტუმროსთან ხო, იმიტომ რომ ქუჩაში ესენი ესე არ დადიან ჩვეულებრივ და ეს არის მობილიზებული ფოტოებით და აი ამ გემებზე დრონი რაღაცა ესეთი ამბები არის. იქ ხო კანონმდებლობა არეგულირებს ხოთა შორის ბევრი ფილიკი მოყვა ამ დრონის გამოყენების შესახებ რეგულაციებს და ნუ რაღაც საკმარისი რეგულაციებია. ჟურნალისტი იყო, წარმოიდგინეთ ახლა ჩასული კანში, მე არც ერთი დრონი
ცაში არ დამინახავს თელევ დღეების ალბათ კანონმდებლობა არეგულირებს ამ ყველაფერს კანში და ჩვენ ვსაუბრობთ წითელ ხალიჩაზე, რომელიც საკმაოდ მომაბეზრებელი კი არის ადგილობრივი მცხოვრებლებისთვის, თუმცა თავისი დატვირთვა პოზირებად კი აქვს ეს მოდის სფეროსთვის თავისი დატვირთვა, თუმცა სხვა დატვირთვა, უფრო მნიშვნელოვანი დატვირთვა. მე მაპატია იყო, მიიღო ამ ყველაფერმა. რატო გონიათ, რომ ჩემთვისაც ეგრე აბსოლუტურად ესე იგი მე მაპატია. მართალია, უბრალოდ მე მაინც შენ კომპეტენციას და მიმართულებას პატივი ვეცი. ქალთა მოძრაობა იყო ძალიან საინტერესო. არის ხოლმე პლატფორმა. თუ თქვა ფესტივალი აპირებს, რომ წლის განმავლობაში რაიმე განცხადება გააკეთოს, იმ ხალხთან ერთად ვინც მონაწილეობს, ეს ამ სოციალურ პლატფორმას ყოველთვის იყენებენ. ახლა წელს მაგალითად კეით ბლანშეტმა თავის თავზე აიღო ისევ გენდერის თემები და ქალთა სიძლიერის თემები. ალბათ იმიტომ რომ იქ ჟიურიში ჩვენ პრეზიდენტი იყო, ქალები და პრეზიდენტი და რუსეთში დაბატებაში საკმაოდ ისეთი დატვირთული კვირეული გამოვიდა და ეს პლატფორმა ამჯერად აი ჩვენ ახლა კადრში ვხედავთ ქალთა მარშს, რომელიც გაიმართა ხალიჩაზე და მითუ ვიცით ყველამ ეს პროექტი ასე ვთქვა აქცია, აი მითუს აქციის პრეზენტაცია, ასე ვთქვათ, სიტყვაც ჰქონდა, ხო? კი, სიტყვა ჰქონდა კეით ბლანშეტს და მე სხვადასხვა სივრცეებში გაიშალა ეს აქცია და ყველა ქალი ერთად შეიკრიბა ამ მითუზე სასაუბროდ. კლაუდია კარდინალეს მოკარი თვალი და ანათებდა შუაში 80 წლის ვარსკვლავს. კლაუდია კარდინალე იზაბელა ჯანიც იყო წელს ჩამოსული. კი, ჩვენ ვისაუბრეთ მის არაორდინალურ შეცდომაზე. და ყოველთვის წელს არ ყოფილა, მაგრამ შარშანძის სუზან სარანდონი იყო ძალიან ეფექტური, აი არ მოვიწყდება მისი გამოსვლა ხალიჩაზე, ხო, ნამდვილად ძალიან ეფექტური არის ხოლმე. და კიდევ ერთი ეკო შენ დაგაინტერესებს მე ის ამბავი. ხოლმე მეთქვა, ამ სასტუმროებში, რა თქმა უნდა, ყველგან ხო არის გახსნილი მაღაზიები, ყველაზე ისიც ბრენდები, ტანსაცმლის სამოსი. ამ მაღაზიებს აქვს სპეციალური სერვისი. თუ შენ ხარ მაგალითად კეით ბლანშეტი და არ გინდა მაღაზიაში გასვლა, მაღაზია შენთან მოვა. დედა და თუ არ ეკო მაგარი არა, ხო შანსი არ მაქვს. იცი რა, მოდი ცადოთ მომავალ წელს და ეკო ფანგანთან მივიყვანოთ რამე მაღაზია. თუ იყიდი და გადაიხდი ეკო აბსოლუტურად ჩვენ ქალაქში ეწყობოდეს ეკო. ეკო, შენთან უნდა მოვიდეს მაღაზიას, დრო დადგამე. მარიკა, როგორც ვიცი, პენელოპა კრუზი და ჰავიერ ბარდემი რაღაცა იქვე გედგნენ, ხო, ერთი ესე პირდაპირ ესე და რაო. ხო, მაგრამ ეს პენელოპეს ხო, აი სხვათა შორის პენელოპეს ფოტო რო დავდე, ძალიან ახლოდან გადაუღებდი. კომენტარებში მე ვაკვირდებოდი, ქალები წერდნენ, რომ არც ერთი ბოტოქსის კვალი არ აქვსო. ცოტა ნაოჭები რა თქმა უნდა ეტყობა, მაგრამ ხელოვნური ჩარევის კვალი ნამდვილად არ აქვს. ანუ ისე იკეთებს, რომ არ ემჩნევა თუ არ იკეთებს. არ მიხვდებიან ან ვერ მიხვდებიან რა აქვს, მაგრამ ზოგადად ნიკოლ კიდმანისგან განსხვავებით, ჩარჩა ნიკოლ კიდმანის სახე ისეთი უცნაური იყო, უკვე თოჯინას უახლოვდება. მაინც ძალიან თეთრია, კარის ტიპებზე ვსაუბრობდი დღეს ზუსტად თანამშრომლები და რაც უფრო ხო, ალბათ პირველი ტიპის კანი აქვს ნიკოლ კიდმანსაც. შენი არ არის პირველი, ანუ რაც უფრო თეთრია, უფრო მეტი სხვადასხვა რაღაც ეტყობა და სხვათა შორის ესპანელები, აი ლათინო ამერიკული ეს კანის სტრუქტურა არის ძალიან კარგი, ძალიან გვიან ბერდებიან ისინი და პენელოპეც აი ამ მდგომარეობაში არის ზუსტად. კრისტენ სტუარტმაც არაერთხელ მიიპყრო მედიის ყურადღება და მე პირველი კითხვა სიმართლე რო კითხე, როდესაც ჟიურიში დავინახე, გამიჩნდა რა დამსახურებით მოხდა ის ჟიურიში, რა დამსახურებით მოხდა. მარტო შენ არ გაგიო, ძირითადად კრიტიკოსები, ის ხალხი, რომელსაც ინტელექტუალური კინო უყვარს და აფასებს და მართლა საქმეზე არიან ჩასული და მართლა 71 წელი ეგ დადიან, ის ხალხი ვერ შეეგუა კრისტენ სტუარტის გამოჩენას ჟიურიში, ვერ მიხვდა თუ რა დამსახურებით, მაგრამ თვითონ ინტერვიუში ყვება ასეთ რაღაცას, რომ როდესაც ფესტივალის დირექტორმა შემომთავაზაო, იმ პერიოდში ძალიან დაკავებული ვიყავიო, ცოტა უარიც ვაპირებდი რომ მეთქვა, მაგრამ ისეთი რეაქცია წამოვიდა. თავი დავიფასე. ცოტა თავი დაიფასე, მე მგონი, ხო არ მეცალაო ასე ვთქვათ. მაგრამ ფაქტია, რომ ის ესეთი ხალხის გვერდით არის და საკმაოდ სერიოზულ ფილმებს განიხილავს და მისი ხმაც მნიშვნელოვანი იქნება თუ ვინ გაიმარჯვებს. თან მე მგონი ცოტა ისე იქცევა, რომ იმის გარდა რომ ფილმებს განიხილავს, ყურადღებას იქცევს, მაგალითად გაიხადა ფეხზე, წვიმაში ისე მიდიოდა ფეხში შველი ეს და საკმაოდ უხასიათოდ გვეჩვენება ხოლმე, რატო არ ვიცი, მაგრამ არ ვიცი ხეს მისი რაღაც იმიჯი და ნიღაბია თუ ასეთია სინამდვილეში, ამას ვერ გეტყვით. სხვათა შორის განხილვის საგანი იყო რამდენიმე დღის განმავლობაში მის და კეით ბლანშეტის ფოტო მე დავდეკიდეთ ინსტაგრამზე, როგორ დაუყურებდა ის კეით ბლანშეტს. მოკლედ კრისტენ სტუარტმა თავი აშკარად დაგვამახსოვრა. ზედიზედ ჩამოდის. 2 წლის წინ ნახე ვუდი ალენის ახალი ფილმით იყო ჩამოსული, შარშან უბრალოდ სტუმრად იყო და წელს უკვე ჟიურიში მოგვევლინა. ასე რომ საკმაოდ დაფასებულია კანში. აი, ყველაზე მეტად წელს შენთვის რა იყო დასამახსოვრებელი? რამდენიმე დღე მიმოიხილავდი ამ ყველაფერს და
მოვლენა, რომელიც ყველაზე მეტად დაგამახსოვრდა ამდენიმე დღიდან. აი, მოვლენა თვითონ. ნუ მოვლენა იყო მართლა პენელოპეს და ხავიერის ნახვა, იმიტომ რომ მართლა ჩემი საყვარელი მსახიობები არიან ორივე და ამ დისტანციაზე მათი ნახვა მართლა ძალიან საინტერესო იყო და ევროპა, ესპანეთის სიყვარულმა გადამძალა ალბათ და ფილმები იყო ბევრი საინტერესო და მაინტერესებს 19-ში რა მოიგებს, რომელი ფილმი მოიგებს და და იმედია ყველა ერთად გავიგებ დავალოდებით ამ შედეგებს. მარიკა, უღმესი მადლობა, მართლაც არაჩვეულებრივი მოგზაურობა ქონდა, თუმცა ძალიან დაღლილი ჩამოხვედი იქიდან, მაგრამ ღირდა ეს ყველაფერი. ხალიჩაზე სულ შეზეფიქრობდი ეკო მართლა. დედავი, ერთი ადამიანი მაინც რო ფიქრობს, კანის ფესტივალის წითელ ხალიჩაზე რო შენზე ფიქრობენ რა არის? ერთი გეუბნება და რამდენი ფიქრობს და არ გეუბნება. არა მარტო ხალიჩაზე. მარიკა, უღმესი მადლობა, ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი, რაც ვერ მოვასწარით, მე კიდე ვისაუბროთ ამ ყველაფერზე, წარმატებები ვუსურვოთ მარიკას და ბევრი ფესტივალები და ამ ფესტივალებზე დასწრება. და ჩემი შემდეგი სტუმარი მინდა მოვიწვიო ეთერში. ეს არის ყველასთვის საყვარელი მომღერალი, რომელსაც ყველა ჟანრში შეუძლია სიმღერა, მას როგორც ესეთ ხელოვანს აქვს აღმავლობის პერიოდები, თუმცა ახლა განსხვავებული იმიჯით არის უკვე ჩვენს წინაშე და მოდით შევხვდეთ ქეთი ფარესაშვილს. გამარჯობა. ქეთი, მოგესალმები. მოგესალმებით, მადლობთ. ძალიან გვიხარია, რომ ჩვენი სტუმარი ხართ თან განსხვავებული იმიჯით, თქო, აღვნიშნე ამ ქერათმებით. ქეთი, მოდი დავიწყოთ თქვენი საქმიანობიდან. იყო პერიოდი, როდესაც ძალიან სულ ქეთი ფარესაშვილის მოდა, მე ცოტა ხანი თითქოს ეს ყველაფერი ჩაცხრა, მე ისევ გამოჩნდა. ეხლა რა ხდება? ან რატო იყო ეს ამხელა, თქვათ, ნახტომი, ზევით, ქვევით? რატო იყო? ნუ ალბათ იმიტომ, რომ ძალიან უცებ რო გახდები პოპულარული, ძალიან პატარა სკოლის რაღაც სტუდენტი ხარ, სკოლა დამთავრებული, შოქში ჩავარდი ცოტა და დავისვენე ამ სიტუაციებისგან, იმიტომ რომ აი დავიღალე, ხო, თულია მაგის ატანა, რა პატო მზად არ ვიყავი. რაღაცა მე ახლა უფრო დიდი ცოდნა გამოცდილება რაც თავარია მივიღე თვითონ მუსიკაში. და ჩემ თავზე ძალიან ბევრი ვიმუშავე და მე თუმცა მე არც არ შემიწყვეტია მუშაობა და მაინც სულ ღერი ვარ და სულ დავდო სულ მუშაობ და რომ მიყვარს მე მუშაობა. ანუ და პროფესიულად არ დაგისვენიათ, უბრალოდ ყურადღებისგან დაისვენეთ. არ მომაქციეს, ალბათ ჩემშიც იყო რა. ეს ხდება ხო რაღაცა შემოქმედის ცხოვრება კარდიო. ესე რომ იყოს გაგიჟდები და ძალიან რთულია. ჩემი აზრი ეგეთი. მაშინ თან საოცარი ყურადღება იქნებოდა და მე მახსოვს ის პერიოდი ძალიან პატარა ვიყავ. ხო, აი ყველა რომ შენ გირეკავს, ყველა რომ შენ ყველასო შენთან და ყოველ დღეში აღჯერ, აი ძალიან ყველასთან გინდა, მაგრამ ვერ გამოგდის. თან მაშინ ალბათ ეს რაღაცა ბრაზილიური სიმღერები უფრო ახალი იყო, ამას ყველა ვერ მღერის. ეხლა მე ვიცი, ქეთი ფარესაშვილი ქართულად ყველა ენაზე, ყველა ჟანრში კარგად მღერის, თუმცა ბრაზილიურად სხვა ესე ვერ მღერის. იმის გარდა რომ ხო, აი ეს ალბათ მაგიტო იყო რა, აი როცა ჯაზ კლუბი გაკეთდა, თვითონ მაგის ხელმძღვანელი გია მანჯგალაძე და თოლოლაძე თვითონ შემთავაზეს, რომ მოდიო ეს სიმღერა შენ მოგიხდებაო და მეცადინებთ რომ მე ჩვენ ვთხოვდი ქართულ სიმღერებს და ინგლისურს და ბავშვობიდან მღერის სკოლაში ვღერთ ყველა მიცოდა რომ ეს რაც კი იყო უცხოური ყოფსფეროდი პლუს ქართულასაც რა და ეხლა თავის ხალხურებით აი ეს ხალხურები ხო მე ძალიან მიყვარს აი ვიღა აქვს უცდარი შეხედული მე არ მიყვარს და არ მინდა მე ვგიჟდები უფრო მიყვარს ვიდრე ბრაზილიური და გაგიგენია ეხლა ქეთი ფარესაშვილი ფოლკლორის რომ მომხერს ჩაწერა ლაშა ღლუმთან ძალიან საინტერესო ხო ის მაინც ბრაზილიურია და ქართულია მაგრამ შენ ქართულად რაღაც არ არის ესეთი მომენტი ჩემში მე მიყვარს ძალიან ქართული და ხალხური ხალხურად წაგუმღერეთ აბა რა მეუცეთ აი მე რაღაცა ქორწილში ვიმღერ და ისეთი შოკი მიიღო ხო რაღაცა კარკუჩი ჩამაიყვანეს ქალი ლამაზით მიანი ეგეთი რაღაცა ეს ქეთი ფარესაშვილია არა მარტო ეს და რაღაცა ვაპირებ ბიჭებთან ერთად დაგეგმილი ვარ რომ ქართულიც ქალაქური რაღაცეებით და ხალხურიც და ასევე აბსოლუტურად სხვა ინგლისური ვნახავთ ესე იგი ქეთი ფარესაშვილი ანუ ყველაფერი მინდა ხო ძალიან კარგი მაშინ როდესაც რომ ყველაფერი გინდათ ამდენ რაღაცით ხარ დაკავებული ოჯახში ქმარი შვილი რა ხდება ო ბოჟე ძალიან რთულია ეგ აი კიდე კაი მე ისეთი ქმარი შენ ხვდა ოქროს და არ
მინდა ეხა ქება, თვალი არ ეცეს, თუ ანუ დავაკახი არ არის. ხო და რაღაც მე მივაკაკუნებ, ანუ და მართლა ხელს მიწყობს და მე ხა ისეთი ქალი არ ვარ, რომ აი ვერ ვარ, ხა აი იმას კი ანიშნავს, რომ მე არაფერს არ ვაკეთებ და ჭურჭელსაც რეცხავ ხოლმე, მაგრამ თლათ აი არა ვარ ის მე ვარ, აი შენ რო გითხარი. ჟენშინა პრაზნიკ მე ხადაობ ხოლმე ჩემ თავზე რა. ანუ სცენა რაღაც ესეთი ხალი დღესასწაული სამზარეულოში შეიძლება. ხო, იქა თუ ღერი ვარ, ხო? მაგრამ სცენა უყვარს ქეთის. მე მიყვარს სცენაზე დგომა, ხო და შრომა და იქიდან გაცემა, სიყვარულის გაცემა, რომ ეპტერები ხავს. ამდენი ერთად სად არის სცენაზეც იდგემ ღეროდე, ჭურჭელსაც ყველაფერს. რა მინდა ამაზე დაველაპარაკო, ქერათ აქვს თმები შეხებილი. ეხლა მე ქერა დავიბადე, რომ იცოდეს ყველამ. დავიბადე ქერა, ერთი წელი დავსკი გაშავ ტრაგედია მქონდა ამაზე თელი ცხოვრება. ვაიმე ხამფუჩაჩებს ხარ ერს ვიკეთებდი, რომ ლენტეს რო ყვითელი ძლივს მეღირსა გავიკეთე ეს კერატმები და გინდოდა და აი ზოგადად თავის მოვლასთან როგორ ხარ? თავის მოვლა ეს შინაგანი, ანუ კვება, ძილი ეხა მაინც ნაკლებად მაგ ძალიან გვემიძინა და კვებით ვიკვებებით. კვება როგორიც აუცილებელია რომ ჭამო ხილი დილით ბოსტნეული შუა დღეზე და საღამოთიც და ხორცაც ჭამ, არა აი ნაკლებად ჭამ უფრო ცომეულს, აი რაღაც ესეც შედარებით ვიკვებები ჯამთელად. და მე რასტორი იოგა და პოზიტივი და აი ამ ლოცვებს ვაკეთებ რაღაცებს ხოლმე რომ აი სიყვარულის გაცემა და უკან რო იღებ მე ეშინაგანად რაღაცას ჭყვიალებს რა ნახე როგორი სახის კანი აქვს იმდენ სიყვარულს გასცემს ის იმდენ სიყვარულს გასცემს რომ პრიალებს რომელიც მე იმდეს ვერ გავცემ რაც მინდა მაგრამ კეთი ეხლა რას აპირებთ? აი თქვათ აქედან წახვალთ და ეხლა რა პერიოდი გაქვთ? ან როგორც ვთქვით ქართული სიმღერის წავმეცადინებ სიმღერებს, რომ გამოვალ სცენაზე, რომ კარგად თუ იმღერო. ქართულად. ქართულიც, ინგლისურიც და ბრაზილიურიც აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან ბრაზილიური ყველაზე ძალიან მიჭირს, ყველაზე რთულია ბრაზილიურად სიმღერა საერთოდ. მაგრამ ჩვენ ძალიან გვიყვარს ამის მოსმენა თქვენგანაც თავარი. ძალიან კაია. ძალიან მადლობა. ქეთი ფარასაშვილი, წარმატებები მინდა გისურვოთ და ჩვენ ვეცდებით რომ ყველა ჟანრის კონცერტს დავესწროთ, რასაც თქვენ შეასრულებთ და წარმატებები თქვენ. ეხლა მინდა ორი სიტყვით გავიხსენო ადამიანი, რომელიც სულ რამდენიმე დღის წინ გარდაიცვალა, ეს არის ქალბატონი ნატა სამადელაშვილი, რომელიც არის ერთ-ერთი, რავი, სულის ჩამდგმელი ფუძემდებელი იმისა თუ საქართველოს სამოდელო ბიზნესის, მაშინ ჯერ კიდევ 90-იან წლებში, როდესაც არაფერი არ ხდებოდა, არ იყო ამ მოდის სფეროს დაფინანსება, ყველაფერი, ანუ თავის საკუთარი ხარჯებით აკეთებდნენ დიზაინერებიც და ასე ვთქვათ მოდელებიც უსასყიდლოდ, მაშინ ქალბატონმა ნატამ გააკეთა სამოდელო სააგენტო ნატალი, რომელიც დღემდე ძალიან პრესტიჟულია და მან გაზარდები როგორებიც არიან ნინოს ქიტიშვილი, თაკო ჩხეიძე, კრისტი ყიფშიძე, ნათია მაკაცარია, ლიკა კვარაცხელია, ნუ ძალიან ბევრნი, ახლა მე აღარ დავიწყებ მათ ჩამოთვლას და დღემდე ქალბატონი ნატაშა ჩართული იყო მუდმივად მოდის კვირეულებში 2 წლის წინ აჭარის მოდის კვირეულის ერთ-ერთი ორგანიზატორიც იყო და მისი გოგოები, აი ეხლაც Mercedes-Benz-ის მოდის კვირეულზე ძალიან აქტიურად იღებდნენ მონაწილეობას. დღემდე ფლორენციის მოდის კვირეულზე მხოლოდ საქართველოდან ნატალის მოდელები არიან მიწვეულები ხოლმე და რა ვიცი, ამ დიდი საქმისთვის მე მგონი ქალბატონი ნატა ჩვენს პატივისცემას იმსახურებს და სამარადისო ხსოვნა მას ძალიან გული დამწყდა მე პირადად. მადლობა ეკო იმისთვის რომ საინტერესო სიახლეები გაგვეცანი, იმისთვის რომ საინტერესო ადამიანები კიდევ ერთხელ შეგვახსენე. ახლა ჩვენ რეკლამის დრო გვაქვს და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით პირდაპირ. ნახვამდის მეოთხშაბათამდე გემშვიდობებით ერთხელ. გასეირნება გუგული მაღრაძესთან ერთად. დავიწუნეს ასე ვთქვათ თუ ვახედო და პარლამენტარი ვასიკო ოდიშვილის რუბრიკაში სტარტერი. იმედის და პირდაპირ ეთერში აგრძელებს მუშაობას და ჩვენ სისტემატურად გაცნობებთ ხოლმე მოსწავლე ახალგაზრდობის სახლში მიმდინარე პროცესებზე. დღეს ძალიან საინტერესო ფესტივალზე ვისაუბრებთ. ნახოთ როგორ იგეგმება ბავშვებისათვის სიმღერების დაწერა და ნახოთ როდის შეგვეძლება ამის მოსმენის შესაძლებლობა.
მოგესალმებით. მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლე პირველ მუსიკალურ ფესტივალს ატარებს, რომელსაც ტრადიციული სახე ექნება და 2 წელიწადში ერთხელ გაიმართება და უკვე გალა კონცერტი ფინალი ნოემბერში შედგება. ამ ფესტივალის მთავარი მიზანია, რომ ხელი შეუწყოს ახალი თანამედროვე ქართული საბავშვო სიმღერების პოპულარიზაციას და ასევე გამოჩნდნენ ახალი კომპოზიტორები და განახლდეს რეპერტუარი, რაც მთავარია. სწორედ ამ ყველაფერთან დაკავშირებით ეროვნულმა სასახლემ გამოაცხადა კონკურსი, სადაც ნებისმიერ მსურველს შეუძლია, რომ გამოაგზავნოს განაცხადი და რაც მთავარია ამ განაცხადთან ერთად, მათ უნდა გამოაგზავნონ საბავშვო თემატიკაზე შექმნილი სასიმღერო ნაწარმოებები. თუ როგორ უნდა მოხვდეთ, ასე ვთქვათ, კონკურსში 31 მაისის ჩათვლით იქნება ეს კონკურსი უკვე დაწყებული, ამაზე ორგანიზატორები უფრო დეტალურად გაგვესაუბრებიან, დირექტორი ეროვნული სასახლის თინათინ რუხაძე არის ჩვენთან ერთად, მოგესალმებით. ვის შეუძლია მონაწილეობის მიღება პირველ რიგში და შეზღუდულია თუ არა ასაკი? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელ სტუდიას. ასაკი კი არ არის შეზღუდული, ჩვენ ეს მოვიფიქრეთ იმისთვის, რომ ეს არ არის პროფესიული კონკურსი და უფრო ფესტივალის სახე აქვს ვიდრე კონკურსი, იმდენად რამდენადაც აქ არ იქნება, რომ სიმღერები გადავარჩიო, ჯიური იყოს ძალიან მკაცრი. ეს არის პოპულარიზაციისთვის, მოტივაციისთვის, იმისთვის, რომ ბევრმა ახალგაზრდამ თავისივე თაობისთვის საჭიროებო საკითხებზე სოციალურ თუ რაღაც, რასაც ვეძახით, რომ სამოქალაქო საზოგადოებისთვის, ანუ ამ ახალგაზრდებისთვის საჭირო თემებზე დაიწეროს სიმღერები, იმიტომ რომ ბავშვთა რეპერტუარი ჩემს გარდა ყველა იტყვის ძალიან მნიშვნელოვანია. მე უფრო ვისაუბრებ ალბათ უფრო თემაზე, რომ 30-მდე მოგიწოდებთ, რომ ყველას, ვისაც თუნდაც ერთი სიმღერა შეგიძლიათ, რომ ახალგაზრდებისთვის, ახალი თაობისთვის არ არის აუცილებელი, რომ პატარა ბავშვებისთვის, მხოლოდ ახალგაზრდობა არის 25-26 წლის ჩათვლით. ასე რომ ფართია სპექტრი, რაზეც შეგიძლიათ დაწეროთ, ძალიან ბევრი თემაა, რომელზედაც შეგიძლიათ რომ დაწეროთ, საინტერესო ნაწარმოებები შექმნათ, ასე იქნებოდა ყველა დროს. ჩვენ გელოდებით, რომ 30 მაისამდე ეს ნაწარმოებები ბევრი შემოვა. ივნისში ამ ნაწარმოებებს გავანაწილებთ სხვადასხვა ჩვენი სასახლის კოლექტივებში და წრეებში და სტუდიებში და უკვე სექტემბერ-ოქტომბერში შესრულებაზე ვიზრუნებთ კომპოზიტორებთან და ტექსტის ავტორებთან ერთად, ფორმებზე ვიზრუნებთ, როგორ დავდგათ გალა კონცერტი და ნოემბერში ალბათ ძალიან ლამაზი, კარგი, ახალი მუსიკალური ნაწარმოებებისგან შემდგარი ერთი ან რამდენიმე შესაძლოა საღამო და გალა კონცერტი იყოს, სადაც ყველა ეს ადამიანი დაჯილდოვდება. დიდი მადლობა. მუსიკალური მიმართულების ხელმძღვანელი კახა ცაბაძე არის ასევე ჩვენთან ერთად. ბატონო კახა, უკვე თუ მოისმინეთ, ვთქვათ, ეს სიმღერები, რაც გამოგზავნეს, ეს ნაწარმოებები და მოლოდინის როგორია ეს რომ ისიც რა მოსმენით ჯერ არ მოგვისმენია. იმიტომ რომ ეს უნდა დაგროვდეს და მე ყველამ ერთად მოვისმინოთ. მაგრამ ამ რეპერტუარისთვის მიმდინარეობს ესე იგი ძიება საბავშვო რეპერტუარისთვის და რა მინდა იცით დადებითი მხარე რა აქვს რომ აქ არ არის მაინც შეზღუდული ასაკობრივი მხარე კომპოზიტორების არ არის აუცილებელი რომ იყო პროფესიონალი იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი სიმღერა ვიცით არაპროფესიონალის მიერ შექმნილი რომელსაც ხალხი მღერის და ხალხმა აიტაცა და ყველაზე საინტერესო და კარგი ის არის რომ არ არის აუცილებელი ნოტის სახით შემოვიდეს. კომპოზიტორს შეუძლია თავის საუკეთესო ვარიანტი თვითონ შეასრულებს, სხვა შეასრულებინებს თუ როგორ იქნება ის ვარიანტი რომელიც მას მიაჩნია თვითონ საუკეთესოდ რომ ის გამოაგზავნოს და იყოს კმაყოფილი. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენთან ერთად არის ასევე მომღერალი, ვოკალური სტუდიის პედაგოგი ეკა კახიანის. ქალბატონო ეკა, ანუ რამდენად მნიშვნელოვანია რეპერტუარის განახლება, ეს რომ გითხრათ უკვე გამარჯვებულ სიმღერებს სამომავლოდ რა ბედიელის, ასე რომ ვთქვათ. მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი მუსიკალური საბავშვო, ახალგაზრდული მუსიკალური ფესტივალის ჩატარება და ამისთვის დიდი მადლობა თიკა რუხაძეს, დროულია და აუცილებელია. იცით, მე და მაია ჯაბოს მოგეხსენებათ ერთი წელია უკვე გვაქვს დაუბრუნდით ჩვენ სასახლეში და გვაქვს მუსიკალური სტუდია და ძალიან აი განვიცდით დეფიციტს ის რაც კლასიკაა და რასაც ჩვენ მღეროდით ბავშვობაში ის ნამდვილად ძალიან კარგია და იმას ვამღერებთ ჩვენ ბავშვებს და მადლობა მინდა განსაკუთრებული უთხრა ქალბატონ ნუნუ გაბუნიას, ქალბატონ მაცაცოსების კვერაზე გია მაჭარაშვილს, კახა ცაბაძეს მოგვაწოდეს ძალიან კარგი სიმღერები, მაგრამ გვინდა რომ იყოს ახალი, იმიტომ რომ მოთხოვნა არის ახალი აზროვნება, მუსიკალური აზროვნება, გემოვნება, მოგეხსენებათ შეიცვალა და ამიტომ ძალიან გვინდა რომ ყველას გთხოვოთ, ვისაც გააქვთ საბავშვო სიმღერები
რომ რაღაცნაირად მოგვაწოდოთ ძალიან დიდი მადლობა, აი როგორ უნდა მოაწოდოთ, ამას უკვე შეგიძლიათ დაუკავშირდეთ ეროვნულ სასახლეს, გადმოგზავნოთ განაცხადი, ძალიან ცოტა დრო არის დარჩენილი, სულ რაღაც 2 კვირა 31 მაისის ჩათვლით, ვისაც გაქვთ მუზა, ახალი იდეა და გსურთ რომ ეს ყველაფერი რეალობაში განახორციელოთ, აუცილებლად მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეს მიმართეთ. ნუცა ძალიან დიდი მადლობა, მართლა ძალიან საინტერესო ინიციატივა და მე დარწმუნებული ვარ ამ პროექტის მერე კიდე არაერთი ჰიტი შეემატება ქართულ ესტრადას. კიდევ ერთი სიახლე საქართველოში მიშლენის სტანდარტის მენუს დაგამოვნება უკვე ნებისმიერ მსურველს შეეძლება. ამ ყველაფერს კი სოფლიოში ცნობილი ფრანგი მიშლენის ვარსკვლავის მფლობელი შეფი ნიკოლა იზნარი უძღვება, ის ჩვენს ქვეყანას ასევე ცნობილ შეფს ზარეულ დევიდ ტავერნიესთან ერთად ეწვია და სარესტორნო ბიზნესში აქტიურად ჩაერთო. იუნესკოს მიერ აღიარებული ფრანგული გასტრონომიის შეფები ერთად შეეცდებიან ქართული ტრადიციული კერძების გათანამედროვებას და ევროპულ სტანდარტებზე მორგებას. ისინი თავიანთ გამოცდილებას ქართულ პერსონალს უზიარებენ არა მარტო კერძების მომზადების მიმართულებით, არამედ მომსახურების სფეროში დამკვიდრებულ სტანდარტების შესახებაც. ამ ყველაფრის მხარდაჭერი არის საფრანგეთის საელჩო. როგორც ცნობილია, მიშლენის ვარსკვლავის ფლობა მაღალ ხარისხს და სტანდარტებს უკავშირდება. მე საქართველოში ჩამოვედი, რადგან ვფიქრობ, თქვენს ქვეყანას აქვს პოტენციალი მსოფლიოში გასტრონომიის მიმართულებით მეტად პოპულარული გახდეს. ვფიქრობ, ახლო მომავალში აქ კიდევ ბევრი მაღალკვალიფიციური შეფმზარეული ჩამოვა, რაც თავისთავად კონკურენციას გაზრდის. ძალიან მომწონს ქართული კერძები. განსაკუთრებული გემოები გაქვთ. ჩვენი მთავარი მიზანია, რომ ტრადიციულ კერძებს კარგად გავეცნოთ და ფრანგული ტექნიკის გამოყენებით მისი თანამედროვე ვერსიები შევქმნათ. ეს იქნება ქართული და ევროპული სამზარეულოს შერწყმა, ეგრეთ წოდებული ფიუჟენის მენიუ. საფრანგეთსა და საქართველოს შორის გასტრონომიული ურთიერთობები პირველ რიგში ტურიზმის განვითარებაზე აისახება. ფრანგული გასტრონომია და ქართული ქვევრის ღვინის თანხვედრა, რომელიც იუნესკოს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის სიაშია, შექმნის რაღაც ახალს და განსხვავებულს. ეს ქვეყნის ეკონომიკის განვითარების ხელშემწყობია. სერგეი გარმაშის მასტერკლასი გაიმართება ხვალ თეატრალურ უნივერსიტეტში 12 საათზე. წარმოშობით უკრაინელი მსახიობი, რუსეთის სახალხო არტისტი, სავრემენიკის თეატრის წამყვანი მსახიობია, ვარსკვლავი თეატრისა და კინოს და ნებისმიერ მსურველს შეიძლება დასწრება რუსთაველზე თეატრალურ უნივერსიტეტში. მოკლედ ძალიან საინტერესო მასტერკლასი გელოდებათ ყველას, დასწრება თავისუფალია. ახლა კი სტარტერის დრო გახლავთ, დღეს ტრადიციულად ვასიკო ოდიშვილის რუბრიკის დრო გახლავთ და გუგული მაგრაძესთან ერთად იმოგზაურა და გაისეინა მან თბილისის ქუჩებში. ჩვენ კი ამით მაყურებელს უნდა დავემშვიდობოთ, გიტოვებთ სტარტერს. ნახვამდის. ნახვამდის. Toyota Prius-ი მსოფლიოში პირველი მასობრივი ჰიბრიდული მსუბუქი ავტომობილია. სხვათა შორის ლათინური სიტყვა Prius-იც პირველს ნიშნავს. Prius-ი მუშაობს როგორც ბენზინის, ისე ელექტროენერგიის მეშვეობით. მას ახასიათებს მცირე გამონაბოლქვი და საწვავის ეკონომია. თავისი ეკოლოგიურობისა და კონსტრუქციის ორიგინალურობის გამო Toyota Prius ბევრი პრიზი და ჯილდო მიუღია. ის უღიარებიათ წლის ავტომობილად იაპონიაში, ჩრდილოეთ ამერიკასა და ევროპაში. კონკრეტულად ეს ავტომობილი ჩვენმა კოლეგამ ნიშა თვარაძემ გვათხოვა, რისთვისაც მას განსაკუთრებული მადლობა გვინდა გადავუხადოთ. ამას გარდა ფირმა Toyota-ს მიღებული აქვს იუნების ჯილდო გარემოს მიმართ მეგობრული ავტომობილების, მათ შორის Prius-ის შექმნისთვის. აი ამ 2010 წლის Toyota Prius-კი დაახლოებით იმავე ხასიათის კიდევ ერთი აღიარება ერგო. კერძოდ, მას წილად და პატივი ტაქსის ნიშნითა და ეგიდით მას მიწლობა გაუწიოს დღევანდელი სტარტერის სტუმარს, პარლამენტარს, სკანდალური კანონპროექტების ავტორს, წეველთა და ტკბილმოყვარენთა რისხვას, ქალბატონ გუგული მაგრაძეს. მე სპეციალურად მოგაკითხეთ ავტომობილით, იმიტომ აი ეს ტაქსში მოწევა შეიძლება? ხო, არა, იქნება მოგინდეთ მოწევა. არა, შესაძლოა არ მომიწევია ჯერ ერთი და მე ესე სხვათა შორის. კატერსაც მოვიყვანდი, მაგრამ თბილისის მოსახლეობებში ცოტა უჭირს კატერს და ამიტომ ტაქსით იქნება. სხვათა შორის ტაქსიც როგორ არის, კი არ ვკრძალავთ, მაგრამ ეს კანონი არის თვითრეგულაციაზე დამოკიდებული. ამიტომ თვითონ ადამიანმა, რომელმაც იცის, რომ აკრძალულია სიგარეტის მოწევა, აი ამ ადგილებში მე ვთვლი, რომ ჩვენი მოსახლეობის უმეტესობა კანონმორჩილია, კანონგამგონია და არ დაარღვევს კანონს. ქალბატონ გუგული, თქვენ ერთი უნივერსიტეტი დაამთავრეთ სამჯერ. ერთი უნივერსიტეტი იყო სხვადასხვა სპეციალობა. ხო, სამჯერ. მე ესე იგი ჩამოვთვლი ამას ტელემაყურებელს არ ეცოდინება და ეს პირველი იყო ფსიქოლოგია, ფილოსოფიის, დასავლეთ ევროპის, ანუ ლიტერატურის, ხო, ან ენების. და მესამე იყო სამართალმცოდნეობის და რა მინდა კითხოთ ეს რატო გააკეთეთ ეს სიმღერა და ჯარში წასვლა არ გინდოდათ თუ კაში ეს. ისე გენდერული თანასწორობიდან გამომდინარე ჯარში ქალებს. ხო, არ ვიცი, იქნება არ გინდოდათ და არა, პირველი ფსიქოლოგობა მაინტერესებდა.
მისასწრებდა და ფსიქოლოგია როცა დავამთავრე, აღმოჩნდა რომ უნდა მიმუშავა სოციალურ ფსიქოლოგიაში. მე ვიყავი ფრანგუნდელო ენოვანი სკოლაშიც, უნივერსიტეტშიც და მთელი ლიტერატურა სოციალურ ფსიქოლოგიაში იყო ინგლისური. და როდესაც კერძო მასწავლებლებთან ვიარე და ისე უშინაურდებოდი კერძო მასწავლებლებს, რომ არ მეცადინებდი როგორც საჭიროა, გადავწყვიტე რომ ჩამებარები, იმიტომ რომ სტუდენტი როცა ხარ, ჯგუფი გიყურებს შეფასება და ვისწავლე ინგლისური იმისთვის, რომ ჩემ ლიტერატურას გავცნობოდი და ჩემ თემებზე შემძლებოდა ლაპარაკი. თუმცა ძალიან დამიწუნეს, ასე ვთქვათ, თუ ვაყენო და იქ იყო უბრალოდ უნდა რაღაცას უნდა მომეძებნა ესეთი ხელსაყრელი სიტუაციისთვის და ვეძებდი, თორე ეხა აქცენტი და იმას ვინ უყურებს, თავარი ენა არის კომუნიკაციის საშუალება. მე თავისუფლად მეტყველებ, თავისუფლად ვაგებიებ ყველას, ლექციებსაც ვკითხულობდი ამერიკაში და ასე რომ პრობლემა არ აქვს. სამართლისწოდებას რაც შეეხება, მე მუშაობდი არასრულწლოვანთა კრიმინოლოგიის განყოფილება იყო სამართლის ინსტიტუტში და ვიყავი არასრულწლოვანთა დანაშაულის წინააღმდეგ რაღაც საბჭო იყო და იქ როცა რაღაცას ვამბობდი ხოლმე, რამე ჩემას იურისტები მეუბნებოდნენ, იცით, თქვენ იურისტი ბრძანდებით ქალბატონო გუგული და მე ვთქვი რომ და ხა შევედი და ვამთავრე სამართლისმცოდნეობა, ეს რა ვისწავლე ის რაც მჭირდება კრიმინოლოგია და სხვა და ეხლა უკვე ასეთი კითხვის დასმის უფლება აღარ აქვს იურისტს და ვეღარ მეტყვის რომ თქვენ იურისტი ბრძანდებით, დიახ, მე იურისტით ბრძანდები. თუმცა იურიდიულ სფეროში, ასე ვთქვათ, გარდა იმისა, რაც მე მაინტერესებდა დანაშაულის მიზეზები, საფუძვლები და სხვა, ეხლა სპეციალურად არ მომუშავე. ასე რომ ამან გამოიწვია ამ სამი ფაკულტეტის დამთავრება. საჭიროებებიდან გამომდინარე. თქვენ ხართ ასევე ტრადიციონალისტი. ვიყავი. 91-დან 96 წლამდე, შემდეგ როცა ტრადიციონალისტები აღორძინებას შეუერთდნენ, მე ძალიან უმტკივნეულოდ. არა, რატო ანუ რადგან იყავით, ესე იგი ტრადიციონალისტი ხომ იყავით და შესაბამისად, აი ასეთი კანონი მიიღეთ, ასეთი რეგულაცია მიიღეთ თამბაქოსთან დაკავშირებით. რა მინდოდა მეკითხე ხა, როგორ გონიათ ახლა? ჩვენი წინაპრები ხა ყალიოს კატერზე ეწევოდნენ? მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ ჩვენი წინაპრები უფრო ზომიერები იყვნენ ყველაფერში. მოწევაშიც, დალევაშიც, ჭამაშიც და ასე შემდეგ და ესე იგი საკუთარი ჯანმრთელობა უკეთეს მდგომარეობაში ჰქონდათ, ასე რომ ტრადიცია კი, მაგრამ არ ამგონია ესე. თანაც ეხლა შემადგენლობასაც აქვს მნიშვნელობა, ხო? ეხლა ის, რასაც თქვენ ამბობთ, თუთუნი უფრო ნატურალური იყო, ვიდრე ის სიგარეტი, რომელსაც თქვენ ეწევით. საკვებიც ხადია. საკვებიც სხვათა შორის კიდევ გვაქვს ჩვენ მაგისი შანსი, იმიტომ რომ ნატურალური ქართული პროდუქტები არ არიან ესეთი გენმოდიფიცირებული და ეს ჯანმრთელობისთვის უკეთესია და სწორედ მათ უფრო უნდა შეუწყოთ ხელი და მე მიმაჩნია რომ ჩვენი ხელისუფლება ახრი მართლა ბევრს აკეთებს, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობის სამინისტროში არის სპეციალური პროგრამა, რომელიც ხელს უწყობს ამ სხვადასხვა პროდუქტის მოყვანას, გადამუშავებას და სადაც რაც ღირს პროექტი აწარმოე ქართულ. იმიტომ რომ რაც ღირს, მაგალითად 300,000 თუ ღირს შენი პროექტი 150,000 ჩუქნის სახელმწიფო. და დანარჩენში 1%-იანი სესხია. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ თანდათანობით უკვე გამოჩნდა პატარ-პატარა საწარმოებები, ცოტა გაფართოვდება ესეც და ქართული პროდუქტიც გაიაფთება და უფრო ჯანმრთელი საკვები გვექნება. კი ბატონო, თამბაქოს ამბავს დაუბრუნდეთ. თუ გაქვს დაცვლილი საქართველოს მოსახლეობის რამდენი პროცენტი არის მწეველი და რამდენი არა, ანუ რამდენს მიიღებთ შემდეგ არჩევნებში ხმას. საქართველოს მოსახლეობის სხვათა შორის აი ამ კანონ პროექტზე მუშაობა ესე კი არ იწყება, რომ უცებ ვიღაცას მოუნდა, მას ძალიან სერიოზული კვლევები უძღოდა წინ. თამბაქოს კონტროლის ალიანსი ძალიან კარგად მუშაობს საქართველოში, დაავადებათა კონტროლის ცენტრი, რომ სოფლიო ჯანდაცვის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, შემადგენელია და ესე იგი კვლევებმა აჩვენა, რომ საქართველოს ჰქონდა ძალიან სავალალო ვითარება. ევროპაში პირველები ვიყავით ფაქტიურად 34% ჩვენი მოსახლეობის არის მწევები. მე-13 და ცოტა მეტიც. ეს იმას ნიშნავს, რომ დაავადებებია იმდენად გავრცელებული, რომ ყოველ დღე სტატისტიკა მაჩვენებს, რომ 30 ადამიანი იღუპება საქართველოში თამბაქოსთან დაკავშირებული დაავადებებით. ძალიან ცუდი სტატისტიკა, საშინელი სტატისტიკა. თუ ამას დავუმატებთ იმას, რომ ჩვენ გვაქვს საყოველთაო ჯანდაცვა და ამ ადამიანების მკურნალობა ხდება სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯზე, ჩვენ ესე იგი ვნახავთ, რომ ეს ჯანმრთელობისთვისაც ცუდია, ესე იგი ბიუჯეტისთვისაც ცუდია და ამიტომ გარდა ამისა უკვე ხალხიც მომზადებული იყო ამისთვის, ჩვენ რო კვლევა ვაწარმოეთ, 80% მხარს უჭერს ამ დახურულ სივრცეში სიგარეტის მოწევის აკრძალვას და მათ შორის 50% დაახლოებით ცოტა მეტიც არის ძალიან ისეთი ძალიან დიდი ხნის მწეველი. მათაც აქვთ გაცნობიერებული, რომ ეს საჭიროა, იმიტომ რომ რაღაცა თავისი мотиваცია არ ყოფნის და ეხლა მან მაინც შეუწყოს ხელი, რომ თანდათანობით დაანებოს სიგარეტის მოწევასთან. მაინტერესებდა ეხლა ამ ამბავთან დაკავშირებით, ეხლა ცოტა აქეთ ხარეს რომ გადმოვიდეთ, ანუ რეგულაციის თვალსაზრისით. ევროპულ ქვეყნებში
როგორ არის. აი, მაინტერესებს და ან იმის ბრალიც ხომ არ არის, რომ რაღაც ამ ევროპულ ოჯახში შესვლა რო გვინდა, ამის გამო ამ კანონის ამოქმედებაც. მართლა ძალიან მაინტერესებს. იცით რა შეესაქმე? ხშირად არის ხოლმე, როცა ჩვენ კანონებს ვიღებთ, ყოველთვის ვამბობთ, რომ ეს არის ევრორეგულაციებთან რაღაც შესაბამისობაში. მაგრამ მოდი ერთი რამე ვთქვათ, მარტო ევროპასთან შესაბამისობის გამო კი არ ვიღებთ ჩვენ კანონს. ის კანონები, რომელსაც ევროპა, ასე ვთქვათ, ხარს უჭერს, არის კანონები, რომელიც ადამიანების ჯანმრთელობისთვის, ადამიანების ცხოვრებისთვის არის სასარგებლო. რო არც ყოფილიყო ევროპული რეგულაცია, სიგარეტი რო ჯანმრთელობისთვის დამღუპველია და როცა 34% ეწევა და რაც თავარია, 11 წლის ასაკიდან იწყებენ საქართველოში რეგულარულ მოწევას. და ეს არის ძალიან საგანგაშო. ეს ესე იგი ევროპის გარეშეც უნდა მიგვეღო ეს კანონი და მით უმეტეს, როდესაც გვაქვს პრეტენზია ევროპაში მარტო ვიზა ლიბერალიზაცია, მარტო სიარული კი არ არის ევროპაში საჭირო. ცხადია ის ევროპული ცხოვრების წესი, ჯანმრთელი წესი. და რო წახვიდეს ევროპაში გაერო, გააფუილო. ქუჩაში გააფუილებ, მაგრამ და დახურულ შენობაში ვერა. ვერა ხო? იქაც ვერ აფუილებ. არა, რას ლაპარაკობთ ეს? ეს უკვე იქ ნორმაა. ჩვენი ყავა არის ხალხური. შესანიშნავია ეს კარგია რომ ესეც არ არის აკრძალული ჯერაც. არა, არც ვაპირებთ. ხო. ეს რა არის? ეს ვაიმე რა ხდება? ერთი წუთით. ხდება ნახე. არაფერი კაც ხანძარი ყოფილა და მე რა არ ვიფიქრე. ხანძარი უფრო ნაკლებს აღიშვება ვიდრე სიგარეტის მოწევა. ესე იგი მანამდე სანამ ეს რეგულაციები იქნებოდა სიგარეტთან დაკავშირებით აკრძალული იყო ესე იგი გარეთ ალკოჰოლის მიღება. ესე იგი შიგნით მოწევა. ესე იგი რა შვებით ხოლმე ჩვენ შიგნით ვსვავთ, მე გამორბივართ გარეთ ვეწევით, ისევ შევდივართ, მოკლედ ამ სირბილში ვართ. ესეთ ყობას არის ხო ჭარბწონიანობასთან დაკავშირებული პრობლემის მოსაგვარებლად არის? კი, უძრაობა, ანუ არააქტიური ცხოვრების წესი არის ერთ-ერთი ხელის შემწყობი ჭარბწონიანობის ნამდვილად. ხო რა? კიდე არის ამისა ხალხი კიდე სხვა თემებიც აწუხებს და ანუ შეკითხვები მე სპეციალურად დამაბარეს და ეხლა ამ რეგულაციებს თქვენი მეშვეობით რომ აიკრძალოს ეს რეგულაციები რომ ისაჩას დაწესდეს. უნდა აიკრძალოს სიგარიბე, სიმელოტე ქართველი ქალკაცებს რა იშველებათ? ქალებს რა უშავთ? ქალებს რა უშავთ? სლოკინი. ხო, აიგ. ხო. გზელი ცხვირი, მოიცა გზამას გასერჩიან გასვლა. გზელი ცხვირი ეს ხო. ზედმეტად მოკლე ცხვირი. აი ეს კარგია, ეს მომწონს. ხო. ხო, Facebook-ზე დღესასწაულების ბანერებით და ვიდეორგოლებით მილოცვა. რაღაც სურათები ვიდებენ ხოლმე რაღაცას. არ ვიცი, მე Facebook-ის ისეთი აქტიური მომხმარებელი არა ვარ. Facebook-ზე ვიღა ცუდი ხუმრობების დალაიქება და თუ არა დაბაება მაინც. ვაიმეთ, ხუმრობები არა, მაგრამ აი დედი გინება რო არის, ეს არის რაღაცა აუტანელი. ერთი-ორჯერ წამიკითხია, რომ რაღაც ისეთი საშინელი გინებებია ხოლმე, მაგრამ ნაზილები, ეგინი, მაგრამ ეს ფეიქ არის და ადამიან გასაგებია რატო და რისთვის არის ახლა. ქუჩაში გადასვლა ნებისმიერ ადგილას. ეს სხვათაშორის ისეც აკრძალულია. არიციან, ეს უკვე აკრძალულია. აკრძალულია ჯარიმა, მაგისთვის არის ფეხით გადასასვლელები და უნდა გადავიდე შიგნით. ტროტუარზე მანქანით სიარულზე გასვლა. ესეც უნდა იკრძალოს. მე მგონი ეს უკვე მერის საქმეა. ეგეც აკრძალულია. ნუ ესე იგი უნდა გაუცნობიეროთ ადამიანებს, ასეთი კანონი არსებობს და შეეცადონ კანონი არ დააკვირდეთ. კიდე რა თქვეს, მოიცეთ დაპირების შეუსრულებლობაო და ხო, ამის პარლამენტში გატანა გაჭირდება. ხო, სათადია, რა. აბა ეხა პოლიტიკაში ეგრეა, რომ ყოველთვის უფრო მესპირდები, ვიდრე რეალურად ასრულებ რას. ეს სპეციალურად თქვენთვის. ეს ფილოსოფიაში ასეა. თქვენთვის მომამზადე ეს ანუ ეს კანონი და ცვლილებებს და ამას გადმოგცემთ კანონი გუგულებს. კი ბატონო. ხო, რამე ხო არ გამოტოვე არა? თანდათანობით საზოგადოების მომწიფებასთან დაკავშირებით ამ კანონებს დიდი მადლობა და ეს გადმოგეცეთ და დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ ჩვენ რუბრიკაში სტუმრობისთვის და ეხლა შეგვიძლია გავიდეთ და გარეთ და მოვწიოთ. მე არ ვეწევი. ხო, ხუმრობ. მაგრამ თქვენ შეგიძლიათ მოწიოთ ისე თუ დაანებებთ თავს, ჩემი რჩევა იქნება კარგია. ეს თქვენ ჯანმრთელობას და თქვენ ჯიბეს ძალიან წაადგენთ. აი ეს გაგვიმარჯოს. ყავის სტარტერი აკაურობას. ეს დიდი მადლობა ქალბატონო გუგული ჩვენ სტუმრობისთვის. პირიქით მადლობ ძალიან სახალისო იყო. ჩვენ ეს სტუმარი ყავს. სახალისო იყო ძალიან. წესი სიგარეტი არ დამანახოთ თქვენ. ოღონდ მოსახლეობას მაინც უთხარით, რომ ეს ყველაფერი ხუმრობაა და სერიოზულად ვინმე არ მიიღოს. მე საერთოდ არ მიყვარს რაღაცაზე ძალდატანება. უნდა შეუქმნა სიტუაცია ისეთი, რომ თვითონ მივიდეს იმ დასკვნამდე, რომ ამის გაკეთება მოუნდეს. აუ რა შედალოცვილი შვილო, ამხელა გადამღები ჯგუფი. აუ რა ხელა მანქანებია. მაგასაც ავკრძალავდი რა. უღეიდეთ.